after the annexation of Crimea, because it's definitely dominating cooperation with the Turkish Straits. But one administrative note that I neglected to mention. Controlled by a single, in short term, time works in short term logistics. After the annexation of Crimea, I think situation still resists the problem. Points for consideration and further discussion to start. There is no transparency. თავარი საკითხი რაც გამოიკვეთა ამ პანელზე, რომელიც ეხებოდა შავი ზღვის საფრთხეობას, არის ის, რომ რუსეთი პრინციპში არ არის უძლიერესი საზღვაო სახელმწიფო მსოფლიოში, არ ჩავს ზღვაზე, მაგრამ თავის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ნების წყალობით გავლენა აქვს ძალიან სერიოზული და საჭიროა ამისგან ნეიტრალებისთვის ერთობლივი კოორდინირებული მოქმედება ნატოს წევრი სახელმწიფოების მიერ ყველას, როგორც შავი ზღვის, ასევე არაშავი ზღვის სახელმწიფოების. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელზეც იყო საუბარი. შეეხო პანელის სხვა თემებსაც, უფრო ისე ვთქვათ, უფრო ფართო შავი ზღვის რეგიონს, აზერბაიჯანის ომკეთს და გამოვიკეთა კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ საქართველოს და აზერბაიჯანის პარტნიორობა არის გადამწყვეტი ჩვენი ორივე საფრთხეებისთვის. In its conclusion, for example, the blockading of Georgia 2008 წლის ომმა ნათლად გვიჩვენა თუ რამდენად მნიშვნელოვანია შავი ზღვა საქართველოს უსაფრთხოებისთვის. მაგალითად, საქართველოს პორტების ბლოკირება და მეორე ფრონტის გახსნა სწორედ რუსეთის ძალების მიერ შავი ზღვის სანაპირო ზოლიდან განხორციელდა. ამერიკული გემების შემოსვლამ საქართველოს საზღვაო აკვატორიაში რუსეთს შემაკავებელი სიგნალი გაუგზავნა. ნათელია, რომ შავი ზღვა საქართველოს უსაფრთხოებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს. არა მხოლოდ რუსეთის აგრესიისგან დაცვის თვალსაზრისით, არამედ ნატოს წევრ შავი ზღვის აუზის ქვეყნებთან თანამშრომლობის კუთხით. ჩვენ ერთობლივი ძალებით ვცდილობთ შევქმნათ თანამშრომლობის პლატფორმა, რომელიც რეგიონში არსებული კონფლიქტების და კრიზისების მოგვარებაში დაგვეხმარება.